ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის ლიდერები თინა ბოკუჩავა და გიორგი ბაშაძე ამერიკაში დემოკრატიული პარტიის კონგრესზე დასესწრებად გაემგზავრნენ. კოალიციის წევრების განცხადებით მართლმა პარტიამ ქართულ-ამერიკული ურთიერთობები დაანგრია და ამის ფონზე აღნიშნული ვიზიტი საქართველოს ინტერესებს და ქართულ-ამერიკული ურთიერთობების შენარჩუნებას ემსახურება. ჩვენთვის უდიდესი პატივია და პრივილეგია მიწვეული ვიყოთ ასეთ მნიშვნელოვან ღონისძიებაზე. ეს არის იმის უთხოვარი ნიშანი, რომ როცა ქართული ოცნება ცილს ამებს, ლანძღავს, ზურგს აქცევს ამერიკას, ამერიკის შეერთებული შტატები ზურგს არ აქცევს საქართველოს და მის მოქალაქეებს. თინა და გიორგი საქართველოს ინტერესებისთვის არიან ამერიკის შეერთებულ შტატებში. ისინი იქ ყოფნით აძლიერებენ და ავითარებენ საქართველოს მეგობრობას ამერიკის შეერთებულ შტატებთან. ისინი ამ იმ საქმეს აკეთებენ, რასაც საქართველოს მთავრობა უნდა აკეთებდეს, მაგრამ არ აკეთებს.